ბრიფინგი იწყება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში და უწყებას ხვთავთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან კოორდინაციით ატარებენ ოპერატიულ სამძებრო სამუშაოებს და განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობენ საკურორტო ზონებში მიწის მისაკუთრების თუ უკანონო მშენებლობის საკითხს, რაც მნიშვნელოვნად აზიანებს სახელმწიფოსა და საზოგადოების ინტერესებს. გუშინ 2025 წლის 7 ნოემბერს ჩვენმა თანამშრომლებმა დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე კრისტალ ჯგუფის ხელმძღვანელი პირი დააკავეს. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დგინდება, რომ კრისტალ ჯგუფის კომერციული დასახელების ქვეშ გაერთიანებული შპს ბაკურიანი ბიზნეს ჯგუფის და შპს ჰოტელს მენეჯმენტ გრუპის დამფუძნებელმა პირმა ბორჯომის მუნიციპალიტეტის დაბა ბაკურიანში დიდველის ტერიტორიაზე შესაბამისი ნებართვის გარეშე თვითნებურად ააშენა 5 სასტუმრო აპარტამენტი, მოაწყო კერძო საბაგირო, კერძო სათხილამურო ტრასა და ტობოგანი, რომლის გამოყენების შესაძლებლობაც ჰქონდა მხოლოდ კრისტალ ჯგუფის მომხმარებლებს. უნებართვად აშენებული სასტუმრო აპარტამენტების რეალიზაციის შედეგად უკანონოდ მიღებულმა შემოსავალმა რამდენიმე ათეული მილიონი ლარი შეადგინა. ამ ეტაპისთვის გამოძიებით დადგენილია 1,894,925 ლარის ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტი. საქმეზე გამოძიება ინტენსიურად გრძელდება კრისტალ ჯგუფის დანაშაულებრივი საქმიანობის შესწავლის, მათთან შესაძლო კავშირში მყოფი პირების, მათ შორის დანაშაულის ხელშემწყობის საჯარო მოხელეების დადგენის და მხილების მიზნით. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის პირველი ნაწილით, 218 მუხლის მეორე ნაწილით და 194 მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 9-დან 12 წლამდე ვადით ითვალისწინებს. მადლობა ყურადღებისთვის. ეს იყო ბრიფინგი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში.